მაგალითად ამერიკაში ყველაზე დიდი თავშეხის ადგილი დღეისდღეობით არის ეკლესიები, საინტერესო სკოლები და ესე შემდეგ. მოიმაცა ტენდენცია შერეული ოჯახები. და როგორც წესი ესე იგი ასაც ვაკვირდებით უკვე სტატისტიკურად იმ ოჯახში სადაც გათხოვდა ქართველი ქალი ფაქტიურად ქართული სული სუფევს ბავშვების ხვევაც შობადობის ხვევ მაგალითად და ამავე დროს რა ხდება ახლა თუ არამართმადებელი არის ხმა ინათლება ჯვარი იწერება და ბავშვებიც ინათლებიან ანუ რისი თქმა მინდა ეკლესია უკვე დაიწყო თავისი ფუნქციის შესრულება საზღვარგარეთ აი ზუსტად ამ და მათ შორისაც მიუხედავად იმისა რაც გზანდებს გეთანხმებით ჩვენ მოძღვრები უმეტესი ყველა მოუწოდებს საბოლოოდ გახსოვდეთ ის რომ აი ბავშვები ვადება პირი ჰქონდეთ საქართველოს და მოგუნებს შეიძინეთ ის კარგი რაც გინდა თქვა თუნდა მაგრამ დაბრუნდით და ისეთ ფუნქციას ხავს დაეპატრონებთ მაგრამ დღეისდღეობის ერთად ჩვენ იდენტურობის შესანარჩუნებელი ადგილი ეს არის ეკლესია. აი რასაც უყურებთ. ბატონო ზაზამსტოროდ ბრძანა. არის ესეთი ქალაქი გლენდეილი. ლოს-ანჯელესთან ძალიან ახლოს. ფაქტიურად სომხების ქალაქია. ძალიან არის ის როგორც ამბობენ ზუსტად ეს სტატისტიკური მასალა 500,000 სომეხი ცხოვრობს მარტო ეს ქალაქში. წარმოიდგინე. და საერთოდ ლოს-ანჯელესის მიდამოებში თუ აღმოჩნდება მილიონ ნახევარი არის. ვერი არის. როგორც წესი, გლენდეილში დიახ მასია. ანუ იმის მომენტია, სწორია, თავის იდენტურობასაც აიგივებს ადამიანი, როდესაც რელიგიური კერა იქნება. აი, აღსენეთ ებრაელები, თვით სომხების შესახებ და ყოველთვის მაგალითად მომყავს. ქართულებს როცა ველაპარაკებენ, რომ ანუ ჩვენ სამრევლოს რომ აი თუ ხედავთ ამას და ენა შეუნარჩუნდა ამას შეუნარჩუნა იმას, ჩვენ ხედავთ რუსები, მაგალითად რუსული ემიგრანტული ეკლესია. მეექვსე მეშვიდე თაობაზე რუსულად ლაპარაკობენ საუბრობენ. და ის ვენს ეკლესიაში არ გადის და ბავშვები მოყავს დაუშვა წელსაჭი ერთხელ, მეორე თაობაში შვილი რომ შეეძინა, უკვე ვეღარ ლაპარაკობს ქართულად. და ვინც ეკლესიაში გადის ქართულ წირვა-ლოცვას ისმენს, იქ ქართულ ბავშვებთან თამაშობს და ქართულ იდენტურობას ინარჩუნებს, ქართულად ლაპარაკობს. და ვინც არ გადის მეორე თაობა პირდაპირ უკვე ბავშვი ვეღარაფერს სკოლაში მიდის და ქართული აღარის. აი ესეთი მდგომარეობა, ანუ დღეისდღეობით მეც მესახება რომ ეკლესია ერთადერთი წყაროა ქართული ემიგრაციისათვის, რომ იდენტურობა და ჩვენი სარწმუნოება შევინახოთ და რა თქმა უნდა ეს ყველაფერს ის მოიცავს, აი და შეიძლება ნუ დემოგრაფიულ პრობლემასაც ნაწილობრივ საზოგადოებრივ პოლხალხის. ასეთი ტენდენციები არის და ქართული მართლმადიდებელი ეკლესია აქტიურია, მაგრამ ჩვენი პრობლემა მაინც არის დღევანდელი საქართველოს და ქართველთა განსახლების არეალი, რომ ვიფიქროთ იმაზე, რომ ამ ქართველთა განსახლების არეალზე მომავალში მუდმივად იყოს ქართული მოსახლეობა, რომელიც ქართულად ილაპარაკებს და იაზრუნებს. აი ეს არის ყველაზე დიდი ჩვენი პრობლემა, მთავარი პრობლემა.